მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში სპორტის დღე აღინიშნება. ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე სპორტის სამინისტროს ორგანიზებით წარდგენილი იყო ის 13 სახეობა, რომელთა წარმომადგენლებს 2017 წელს ჩეკი ჯორჯიას ფარგლებში საქართველო უმასპინძლებს. ლისის ტბაზე შეჯიბრი რამდენიმე სპორტის სახეობაში ჩატარდა. ჩვენ ბუნებრივია ხელს შევუწყოთ და მსგავსი აქციებით სწორედ სპორტის პოპულარიზაციას ემსახურება. ყველა პროფესიონალ და მოყვარულ სპორტსმენს მადლობა მინდა გადავუხადო მონაწილეობისთვის. ეს არის სპორტის საერთაშორისო დღე და მთელი მსოფლიო აღნიშნავს ამ დღეს. რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია ასეთი აქტიურობები სპორტის პოპულარიზაციისთვის. ბავშვებისთვის მნიშვნელოვანი არის ეგეთი დღეები იმისთვის, რომ რაც უფრო მეტი სპორტი ნახონ და თვითონ აირჩიონ რა სპორტზე იიარონ და ჩვენ როგორც კალათბურთის ფედერაცია იმედი გვაქვს, რომ კალათბურთს აირჩევენ.